ადამიანი მთელი ცხოვრების განმავლობაში ეტაპობრივად ვითარდება და რამდენიმე ძალიან მნიშვნელოვან სტადიას გადის. Ყველა სტადია განსაზღვრულ დროს დგება და თითოეულს თან ახლავს სპეციფიური კრიზისი. პიროვნების განვითარება სწორედ ამ კრიზისების გადალახვაზეა დამოკიდებული. ამერიკელი ფსიქოლოგის ერიკ ერიქსონის თეორიის მიხედვით, ადამიანი სულ 8 სტადიას გადის. აქედან პირველი 5 ბავშვობაში მიმდინარეობს. სრულფასოვანი პიროვნება მხოლოდ ყველა სტადიის გავლის შედეგად ყალიბდება. ფსიქოლოგები თანხმდებიან, რომ ადამიანის პიროვნება საფუძველი ადრეულ ბავშვობაში 5-6 წლამდე ასაკში ეყრება. სწორედ ეს არის ფუნდამენტი, რომლითაც მთელი ცხოვრება ვსაზრდოობთ. დღეს ჩვენ განვიხილავთ ადამიანის განვითარების პირველ ეტაპს, რომელიც ერიქსონის აზრით დაბადებიდან 1 წლამდე, ხოლო ფროიდის მიხედვით 18 თვემდე გრძელდება. ბავშვი პრაქტიკულად არის დედის სხეულის გაგრძელება. ის ვერ განასხვავებს, თავის სხეულს დედის სხეულისაგან. ამიტომ არის ძალიან მნიშვნელოვანი სხეულებრივი კონტაქტი ბავშვსა და დედას შორის. ბავშვი იმდენად ენდობა სამყაროს, რამდენადაც ენდობა დედას. დედისგან მიღებული სითბოსა და მზრუნველობის წყალობით ახალშობილში საფუძველი ეყრება ნდობას. თუ დედა შფოთავს თვითონ, ბავშვს გადაეცემა ეს განცდები დედის და ისიც შფოთავს. პირველი ფსიქოლოგიური კრიზისის მიზეზი ერიქსონის თეორიის მიხედვით შეიძლება იყოს დედის მიერ ბავშვის უარყოფა. არასაკმარისი სითბოსა და მზრუნველობის გამოჩენა, რაც ბავშვში წარმოქმნის შიშს და კეთილდღეობის დაკარგვის განცდას. სენსიტიური დედა არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომელიც უკვირდება იმას თუ რა უნდა ბავშვს და ისე რეაგირებს მასზე. ორალური სტადიის ერთ-ერთი კრიტიკული პერიოდი მაშინ დგება, როდესაც ბავშვი დედის ყურადღების ცენტრში ყოფნას წყვეტს. დედა უბრუნდება ჩვეულ საქმიანობას ან აჩენს ახალ შვედს. სხვა ადამიანთან, რომელთანაც ვაპირებთ ბავშვის დატოვებას, რა ასაკამდე ჯობია შევარჩიოთ ეს ადამიანი, ხო ან შეირჩეს ზოგადად, ეს არის 6 თვის ასაკამდე. 6 თვის შემდეგ ბავშვის ცხოვრებაში დგება მეორე ფაზა, როგორც ფროიდი იტყო და ორალურად აგრესიული. საერთოდ პირი აი ამ ასაკისთვის არის სამყაროს აღქმის ყველაზე ესეთი უნივერსალური ადგილი. თუ ჩვენ გავაკეთეთ ძალიან დიდი აქცენტი ამას, რომ გამოიხდე პირიდან ამას პირში მივიდეთ, ანუ ჩვენ უნებურად ვაფიქსირებთ ბავშვის სამქცევას. ამიტომ ნებისმიერი ქმედება ბავშვთან დაკავშირებით უნდა ვეცადოთ, რომ იყოს ძალიან მშვიდი, გაწონასწორებული და თან ახსნილი ბავშვისთვის, მიუხედავად მისი ასაკისა. ფსიქოსექსუალური განვითარების ეტაპების მიხედვით, თუ ამ პერიოდში ჩვილს მშობლის ყურადღება აკლია, არის ალბათობა, რომ მისგან ჩამოყალიბდეს ჩხუბისთავი, პესიმისტი, სარკაზმისკენ მიდრეკილი, ცინიკოსი, ექსპლუატატორი, სურს გავლენიანი იყოს საზოგადოებაში. მნიშვნელოვანია მშობელმა ოქროს შუალედი დაიცვას ბავშვზე ზრუნვისას, რადგან ხშირად გადაჭარბებული ან ნაკლები მზრუნველობა ერთნაირად ხელის შემშლელი შეიძლება აღმოჩნდეს ბავშვისთვის. ჰიპერმზრუნველი დედა არ უკვირდება რა უნდა ბავშვს. ანუ ის თვლის, რომ მას შეუძლია წინასწარ გამოიცნოს ბავშვის ინსტინქტები. რა თქმა უნდა, აფერხებს განვითარებას. ფსიქოანალიზის მიხედვით ბავშვი, რომელიც 6 თვემდე იღებდა გადაჭარბებულ მზრუნველობას ან პირიქით აკლდა მშობლის ყურადღება, ზრდასრულ ასაკში იქნება დაუცველი ადამიანი, რომელიც დედობრივ მზრუნველობას გარე სამყაროსგან ელის, მუდმივად ეძებს შექებას. ოპტიმისტია, მაგრამ პირველ ნაბიჯს თვითონ ვერ დგამს. ბავშვისთვის მორიგი კრიზისი დგება მაშინ, როდესაც ძუძუთი კვებას ანებებს თავს. ამ დროს მნიშვნელოვანია, რომ არ იყოს მატრამირებელი, არ იყოს უცებ შეწყვეტა. მშობლები იმაზე მეც შფოთავენ ძუძუთი კვების შეწყვეტაზე, ვიდრე ეს არის რეალურად. ფლუსტრაციებთან გამკლავებაც უნდა ისწავლოს ბავშვმა. ხო, ერთ-ერთი ფლუსტრაცია არის, ძუძუსთვის თავის დანებება. ერიქსონი მიიჩნევდა, რომ ნდობა ჯანსაღი პიროვნების ფორმირების გარანტიაა. ბავშვი, რომელმაც ორალური სტადიის კრიზისი ვერ გადალახა, არსებობს რისკი, რომ მან უნდობლობის წინააღმდეგობა ვერ დაძლიოს. ნერვიული და საკუთარი თავის რწმენას მოკლებული გაისართოს. თუ ჩვილმა პირველი ეტაპის კრიზისი წარმატებით გადალახა, თავდაჯერებულია და გარემოს უსაფრთხო და სტაბილურ ადგილად, ხოლო ადამიანებს მზრუნველება და საიმედოება დააიქვამს. ის მზად არის მომწიფებული გადავიდეს მომდევნო სტადიაზე.
1 წლის შემდეგ ბავშვის განვითარების მომდევნო ეტაპი დგება. პატარა სწავლობს სიარულს, აღმოაჩენს ახალ უნარებს, ცდილობს ყველაფერი დამოუკიდებლად გააკეთოს, იკვლევს გარემოს, ავლენს ახალ ინტერესებს, აცნობიერებს, რომ არის საკუთარი მოქმედებების ავტორი. 3 წლის ასაკი გახლავთ, ასაკი, როდესაც ადამიანი პირველად ამბობს სიტყვას მე. ამ ასაკში ადამიანი პირველად იღებს დავალებას და პირველად ცდილობს, რომ ეს დავალება შეასრულოს სწორად. ამ პერიოდში ბავშვი იწყებს ქოთანზე დაჯდომას. ტუალეტური ყოფაქცევის სწავლის პროცესში ის აღმოაჩენს, რომ არსებობს სხვადასხვაგვარი კონტროლი მშობლებისგან. 2-3 წლის ასაკისათვის დამახასიათებელია სერიოზული კრიზისი, რომელსაც მეს ჩამოყალიბების კრიზისი ეწოდება. თუ თქვენს მიერ აკრძალულ დასჯილქცევას ის კიდევ რამდენჯერმე იმეორებს და თქვენ ვერ გაგიგიათ, რატომ აკეთებს ის ამას, უნდა იცოდეს, რომ მას სურს, რომ დარწმუნდეს, მართლა არ შეუძლია ამის გაკეთება, თუ რაღაც შანსი მაინც არსებობს. თუ სწორი ფორმით და ზომიერების ფარგლებში მოხდება თავისუფლების მინიჭება, ბავშვი თავდაჯერებული გახდება. მაგრამ თუ მშობელი პატარას შეზღუდავს ან პირიქით მის მაგივრად გააკეთებს ყველაფერს, ბავშვს გაუჩნდება სირცხვილის გრძნობა. ამერიკელი ფსიქოლოგი ერიკ ერიქსონი ამბობდა, რომ გადაჭარბებული მზრუნველობის შემთხვევაში პატარებს არაკომპეტენტურობის განცდა ეუფლებათ. ზოგჯერ მშობლები ვარდებიან მეორე უკიდურესობაში, ყველაფრის უფლებას აძლევენ, ყველაფერზე აქებენ. ეს რასაკვირველია, ისევე დამაზიანებელია პრინციპში, რომ ვთქვათ, ადამიანის პიროვნული განვითარების თვალსაზრისით, როგორც გადაჭარბებული სიმკაცრე. დიდი მნიშვნელობა აქვს რა ფორმით ვაჩვევთ ბავშვს ტუალეტის რეგულაციებს. ფროიდი ირწმუნებოდა, რომ საკუთარი თავის კონტროლის ფორმები, რომლებიც ზრდასრულობის ასაკში იჩენს თავს, სწორედ ამ პერიოდში ყალიბდება. განვითარებულ ქვეყნებში არის კვლევები ჩატარებული, გრძელვადიანი ეგრეთ წოდებული კვლევები, სადაც აღმოჩნდა, რომ ადამიანის წარმატება ზოგადად ცხოვრებაში, წარმატებულობა კავშირშია იმასთან, როგორ დაძლია მან პირველი პრობლემა თავის ცხოვრებაში. რას გულისხმობთ ჩვენ ტუალეტთან და ქოთანთან ურთიერთობა, როგორი იქნება ის, ქაოტური იქნება, თუ მოწესრიგებული იქნება, პედანტური იქნება, თუ ძუნწი იქნება. ფსიქოსექსუალური განვითარების თეორიის მიხედვით 3 წლამდე ასაკის ფიქსაცია შეიძლება იყოს ორგვარი. თუ მშობლები აღზრდის დიქტატორულ მეთოდს აირჩევენ, პატარას პროტესტის ნიადაგზე შეიძლება დაემართოს შეკრულობა. თუ ეს ტენდენცია გაგრძელდა, არის ალბათობა, რომ მისგან ზრდასრულ ასაკში ჩამოყალიბდეს შეუპოვარი და წუწურაქი ადამიანი, რომელიც ძნელად იტანს არეულობას. რაც არ უნდა დახელოვნებული იყოს აღზრდილი, მას მაინც მოუწევს დასჯის გამოყენება. და დასჯა არ უნდა იყოს კაცრი, არ უნდა იყოს ფსიქიკური ტრავმის მიყენებელი ბავშვისათვის. აი დასჯის პროცესში ბავშვმა უნდა იგრძნოს, რომ ის არ კარგავს მშობლის სიყვარულს. არ მივამაგროთ მას ეტიკეტების, რომ ცუდი ხარ, კარგი ხარ, მის პიროვნებას არ ვაფასებთ, ვაფასებთ მის ქცევას. კარგი ადამიანებიც იქცევიან ზოგჯერ ცუდი. მეორე შემთხვევა კი არის საპირისპირო. კაცრი მშობლების მიმართ პროტესტი ბავშვებს მოზრდილ ასაკში დიდი ალბათობით უყალიბებს სადისტურ ხასიათს. ასეთი ბავშვი შეიძლება გაიზარდოს მეამბოხი და განხეთქილებისკენ მიდრეკილი, რომელიც სასიყვარულო ურთიერთობებში პარტნიორს აღიქვამს როგორც მის საკუთრებას. იყო დრო, როდესაც მკაცრი მოქცევა ბავშვთან ითვლებოდა გამართლებულად, შედეგი იყო თითქოს უკეთესი. თანამედროვე მიდგომის მიხედვით რეკომენდირებულია, რომ სრულიად გამორიცხული იყოს დასჯა და ასე ვთქვათ, მტკივნეული მეთოდები, არ ვგულისხმობ მხოლოდ ფიზიკურ დასჯას. მივაქცევინოთ ყურადღება თავის კარგ მხარეებზე, შევქმნათ მას პოზიტიური ბიოგრაფია. უთხრათ, რა ქცევა არის მოსაწონი, რა არ არის მოსაწონი და უპირატესი მნიშვნელობა კარგ ქცევებს და კარგ თვისებებს მივანიჭეთ. თუ ბავშვი შეიზღუდა თავის მოქმედებებში, მას შესაძლოა დაბალი თვითშეფასება ჩამოუყალიბდეს. ბავშვებს ჩვენი შიში არ სჭირდებათ. მან უნდა უთხრას იმაზე არა, რაც არ შეიძლება, ეს არა უნდა იყოს ცოტა და ბავშვისათვის გასაგები, 7 მშობელი, მაგრამ მომთხოვნი და მაგრამ კეთილგანწყობილი არის ყველაზე საუკეთესო ვარიანტი. იმ მშობლების შვილები, რომლებიც არ ეჩხუბებიან ბავშვს, მშვიდად უვითარებენ ახალ უნარებს და არგუმენტირებულად აქებენ კიდეც, იზრდებიან მშვიდობიანი ადამიანები, რომლებიც აკონტროლებენ თავიანთ ქმედებებს. აქვთ დადებითი თვითშეფასება და ასევე არის შანსი, რომ მათში შემოქმედებითი ნიჭიც გაღვივდეს.
შევიდა მე გაჩერდა. 3-დან 6 წლამდე ბავშვის ასეთი პერიოდი არის ყველაზე მნიშვნელოვანი, ხო? სკოლამდელი ასაკის ხანა, როდესაც ბავშვი, ასე ვთქვათ, ახალ უნარებს, შესაძლებლობებს იძენს და პირველი ახალ წარმომნაქმნი, რომელსაც აქვს ადგილი, ეს არის ბავშვის, ასე ვთქვათ, ინიციატივის გზნობის გამოვლენა. 3-დან 6 წლამდე ასაკში ბავშვის სოციალური სამყარო მისგან ახალი ამოცანების გადაჭრას მოითხოვს. უჩნდებათ დამატებითი პასუხისმგებლობა როგორც საკუთარ თავზე, ასევე სხვებზე. ცდილობენ დაეუფლონ ახალ უნარებს, აწყობენ გეგმებს. ამ ასაკს ფსიქოლოგები თამაშის ასაკსაც უწოდებენ. სწორედ ამ პერიოდში იჩენენ ბავშვები ინიციატივებს. თუ ბავშვის დამოუკიდებელი ქმედებები წახალისებულია, ის საკუთარი ინიციატივის მხარდაჭერას გრძნობს და მზად არის კიდევ ახალი ინიციატივებიც გამოვლეს. წინააღმდეგ შემთხვევაში ბავშვს დანაშაულის გრძნობა უჩნდება. ამ დროს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს თუ როგორ რეაგირებს ყველაფერ ამაზე მშობელი. არის ხოლმე იმგვარი შემთხვევები, როდესაც მშობელი მიმართავენ, რომ აი არ გინდა, ოღონდ შენ ეს არ გააკეთო, მე გავაკეთებ ყველაფერ შენ მაგივრად. ან მეორე ვერსია, როდესაც თქვათ აკრიტიკებენ მას ამა თუ იმ საქმიანობის გამო და ბავშვი უჩნდება რაღაც ერთგვარი დანაშაულის გზნობა იმასთან დაკავშირებით, რომ ან მე ვაწუხებ ადამიანებს ჩემი ინიციატივებით, ან ჩემი ინიციატივები არ არის ღირებული. როდესაც ბავშვი დანაშაულის გრძნობითაა შებურკილი, თავს მიტოვებულად და უადგილოდ გრძნობს. უჭირს თავის დაცვა. გარდა ამისა, ბრალის მუდმივი გრძნობა შემდგომში შესაძლოა პათოლოგიის მიზეზი გახდეს. 3 წლის ასაკში ასევე ზოგი მეცნიერის მოსაზრებით ადგილი აქვს გარკვეულ კრიზისს, როდესაც ბავშვის, ასე ვთქვათ, ფსიქიკაში ჩნდება რაღაც გარკვეული ახალწარმონაქმნები. ეს ახალწარმონაქმნი შეიძლება უკავშირდებოდეს როგორც მის ურთიერთობას უფროსებთან, ამავდროულად ის თვისებრივად რაღაც ახალ უნარ შესაძლებლობებს იძენს. მაგალითად, ამ დროს ბავშვი უჩნდება უკვე რაღაც მეცნობიერების განცდა და ყველაზე ხშირად ის ამბობს ხოლმე, რომ აი მე თვითონ გავაკეთებ. აი ამ დროს განსაკუთრებით რა არის გასათვალისწინებელი? ერთი რომ რაღაც დოზით შევამციროთ ისე არეალი რასაც ისე იტყვის არა, ხო? ანუ შესაძლოა რომ ჩვენ მიყავს ასეირნოთ და მას უთხრათ, რომ აი სად ვითამაშოთ, ქვიშაში თუ საქანელებზე. მან თავად გააკეთოს ეს არჩევანი, ხო? ამ შემთხვევაში პრინციპში ჩვენ მას ვაძლევთ არჩევანის შესაძლებლობას. 3 წლის ასაკის კრიზისს უწოდებენ ასეთი ფსიქოლოგები ხშირად ჯიუტობის და ნეგატივიზმის ხანას. 3 წლამდე ასაკში დედის ნაწილია ფსიქოემოციურად და ეს არის სწორედ ის პერიოდი, როდესაც პირველად აცნობიერებს ის, რომ ის არის სხვა, ის არის ცალკე პიროვნება. დანაშაულის გრძნობა იმ ბავშვებს უვითარდებათ, რომლებსაც მშობლები დამოუკიდებლად მოქმედებას უზღუდავენ ან ზედმეტად სჭიან. ძალიან ჯიუტობს და ამბობს, რომ ამას არ გააკეთებს, ხო? ზოგჯერ ადგილი აქვს, რომ დაწვება ფეხებს აბაკუნებს და ასე შემდეგ. დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ შევთანხმდეთ, რომ შენ ახლა ძალიან გაბრაზებული ხარ, ამიტომ საუბარი გავაგრძელოთ ცოტა ხნის შემდეგ. 3-დან 6 წლამდე ასაკში ბავშვები ინტერესდებიან საკუთარი სქესით. ებადებათ შეკითხვები, საიდან ჩნდება ბავშვი, ან რა არის სქესობრივი ურთიერთობა. უნდა ეცადოს მშობელი, რომ ასაკის გათვალისწინებით მოხდეს აი ამ საკითხის გახლა. მინიმალური ინფორმაციაც კი ამ ასაკში საკმარისია. სკოლამდელი ასაკის კრიზისს ფროიდმა ოიდიპოსის კომპლექსი უწოდა. გადაულახავი პრობლემები კი განიხილა როგორც ნევროტული ხასიათის წარმოქმნის წყარო. ოიდიპოსის კომპლექსი ვაჟებთან და პირიქით ელექტრას კომპლექსი გოგონებთან გულისხმობს ტოლვას საწინააღმდეგო სქესის მქონე მშობლისადმი. ფროიდი ამას განიხილავს, რომ ეს არის ჩვეულებრივ სექსუალური ტოლვა, რომელზეც შემდეგ უკვე რა თქმა უნდა არის ეს აცნობიერებს, რომ ეს არ შეიძლება ბავშვი და ამას განდევნის ქვეცნობიერში. პარტნიორის შერჩევის დროს გოგონა ქვეცნობიერად ეძებს ისეთ პარტნიორს, რომელიც გავს მის მამას, ან ვაჟი ქვეცნობიერად ეძებს ის პარტნიორს, რომელიც გავს მის დედას. ფროიდის აზრით, თუ ბიჭებმა მოცემული სტადიის კრიზისი ვერ გადალახეს, ზრდასრულ ასაკში თავხედური ხასიათი უყალიბდებათ. ცდილობენ დაამტკიცონ თავიანთი მამაკაცურობა. უყალიბდებათ ეგრეთ წოდებული დონჟუანის კომპლექსი. ქალებს კი შეიძლება ჰქონდეთ მოუწესრიგებელი სქესობრივი ურთიერთობა. ან იყვნენ ზედმეტად თავდაჯერებულები, შეუპოვრები და მასკულინურები. მუნდალი ამ შემთხვევაში არის ხოლმე მისთვის სასურველი უფროსი ადამიანი, ხო? ეს ძირითადად არის ხოლმე მისივე სქესის მშობელი, რომლისგანაც იღებს ის რაღაცა გარკვეულ ქცევებს, მანერებს და ასე შემდეგ. მოცემული სტადიის წარმატებით გადალახვის ნიშანია ისიც, როდესაც ბავშვი თავისივე სქესის მშობელთან ახდენს იდენტიფიკაციას.
ერიქსონი ამტკიცებს, რომ თუ ბავშვი წარმატებით გაუმკლავდება 3-დან 6 წლამდე ასაკის კრიზისს, მასში გაღვივდება ნაყოფიერი შრომითი პოტენციალი და თავდაჯერებულობა. ფროიდი კი ამბობდა, რომ ამ პერიოდში პიროვნებას უყალიბდება თვითდაკვირვება, კეთილგონიერება და რაციონალური აზროვნება. თავარ როლს მე ინსტანცია ასრულებს. ის ინახავს წარსულის მოგონებებს და მოქმედებს რეალისტური აზროვნების საფუძველზე. სკოლის ასაკი მეოთხე საფეხური განვითარების ფსიქოსოციალური ეტაპების მიხედვით. 6-დან 12 წლამდე პერიოდი პასუხისმგებლობებითა და მოვალეობებით ხასიათდება. ამ დროს ბავშვს უვითარდება შრომის მოყვარეობა. წინა პლანზე კი თვითდისციპლინა მოდის. ეს არის კრიტიკული პერიოდი ბავშვის განვითარებაში. იცვლება გარემო მისთვის და მოთხოვნის მიხედვით უნდა იმოქმედოს. ეს სერიოზული რევოლუცია ბავშვის ფსიქიკაში. ამ პერიოდში ბავშვის მთავარი ამოცანაა, როგორ შეიძლება ვიყო კარგი. ის მზად არის იშრომოს, რათა დაიმსახუროს პატივისცემა. პედაგოგებს ძალიან დიდი როლი აქვთ აი იმაში, რომ ერთი კრეატულობა გაუღვიძონ ბავშვებს და მეორე ეთიკურობა. ბავშვის პიროვნების მომავალი და თვითშეფასების ჩამოყალიბებაში ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ეს არის დაწყებითი სკოლა. რუსი მეცნიერის ლევ ვიგოტსკის თეორიის მიხედვით, სასწავლო მასალა ოდნავ უნდა უსწრებდეს მოსწავლის განვითარებას. ჩვენ ხშირად ვეუბნებით ხოლმე ბავშვებს, რომ როგორც წიგნში წერია, ისე მოგვუყევი. ბავშვები კრეატიული არსებები არიან, ამიტომ სწავლის პროცესში აი ამ კრეატიულობას ჩვენ ხელი არ უნდა შეუშალოთ. მშობლებმა და პედაგოგებმა სასურველია გაითვალისწინონ, რომ ბავშვებს მოტივაციისთვის წახალისება ავტორიტეტული პირებისგან სჭირდება. ზოგჯერ ბავშვები მხატვრული ლიტერატურის კითხვაზეც ამბობენ ხოლმე უარს, ან ცდილობენ მხოლოდ მოვალეობის მოხდის მიზნით წაიკითხონ. როდესაც მეც აღმოჩნდი მსგავსი პრობლემის წინაშე, გადავწყვიტე ერთი პატარა წამახალისებელი ხრიკი მომეფიქრებინა. ავიღე ფურცლები, რომლებზეც დავწერე წამახალისებელი სურვილები და ჩავდე წიგნის სხვადასხვა გვერდზე. ჩემი შვილის შემთხვევაში ამ ეშმაკობამ გაჭრა. ზოგჯერ მეზარებოდა კითხვა წიგნების. ეხლა უფრო მონდომებული ვარ, რადგან ვიცი, რომ შეიძლება ამ თქვათ 5 გვერდის შემდეგ იყოს ფურცელი, სადაც ეწეროს ჩემი სურვილი, რომელიც ძალიან მომწონს. თანამედროვე ფსიქოლოგია მიიჩნევს, რომ ბავშვები ყველაზე კარგად თამაშის პროცესში სწავლობენ. სწავლების პროცესი განსაკუთრებით დაწყებით კლასებში სასურველია თამაშზე და თანამშრომლობაზე იყოს ორიენტირებული. არ არსებობს არმაცი ბავშვი. არსებობს იმედგაცრუებული ბავშვი. რას ნიშნავს ბევრი დავალება? მაგალითად, აი 15 მაგალითი უნდა გამოწერო ერთნაირი. ჩვენი ამოცანა რა არის? რომ ამ ბავშვში მექანიზმი ამუშავდეს, ხო, რომ გაიგოს ეს წესი. ამ წესს ბავშვი 5 მაგალითშიც გაიგებს. განვითარების შეფასებისას მნიშვნელობა აქვს იმის გამიჯვნას, რისი გაკეთება შეუძლია ბავშვს დამოუკიდებლად და რისი სხვების დახმარებით. ფსიქოლოგები დასაშვებად მიიჩნევენ უფროსების დახმარებას, თუმცა მათ თანდათან უნდა შეამცირონ დახმარება და ბავშვს დამოუკიდებლად მუშაობის საშუალება მისცენ. 6-დან 12 წლამდე ასაკის ბავშვს თვითშეფასება უყალიბდება. ამ დროს შეფასებითმა დამოკიდებულებებმა შეიძლება ხელი შეუშალოს თვითკომპეტენტურობის გრძნობის განვითარებას. შეცდომა არ არის ლეგიტიმური ჩვენ საზოგადოებაში. შეცდომას ვერ დაუშვებ. ბავშვმა უნდა იცოდეს, რომ ვერ ისწავლის თუ შეცდომას არ დაუშვებს. და მშობელი ერთი მხრიდან პრესია მშობელი და მეორე მხრიდან პრესია მასწავლებელი. რომ ორივე ესე იგი გადაუხაზავს, აუჭრელებს ამ როლს, ეტყვის, რომ ეს რა საშინელებაა, ეს შენ არ გამოგივიდა, ეს რა ესე იგი ზარმაცი ხარ და უნდა მოინდომო. მორჩენილია იქ ამბავი. და როცა ეს ავტორიტეტი, როცა ცუდად იქცევა, მარტო მაშინ ამჩნევს ამბავს. და როცა ეს ბავშვი ცდილობს ყველანაირად, რომ რაღაცა გააკეთოს კარგად და ამას არავინ არ ამჩნევს, ეს იმედგაცრუებას იწვევს. სხვადასხვა წრეზე სიარული ხელს უწყობს ბავშვების ინტერესების სფეროს განვითარებას და თვითშეფასების ამაღლებას, თუმცა აქაც ზომიერების დაცვა არ რეკომენდებული. ბავშვმა შეიძლება ყველაზე გამოთქვა სურვილი, იმიტომ რომ ყველა მოწონდეს, მაგრამ მისი რესურსი ხო სასრულია. იფიტება, მერე აგზნებული ხდება, მერე ვერ იძინებს, მერე კიდე სხვა პრობლემები აქვს.
12 წლამდე ასაკის ბავშვისთვის ასევე მნიშვნელოვანი ხდება სხვების აზრი, განსაკუთრებით თანატოლების. ამ პერიოდში ის საზოგადოებაში ადგილის დამკვიდრებას იწყებს. შენ შეგიძლია ძალადობის გარეშე შენი პოზიცია დაიცვა და არ გადახვიდე სხვის პოზიციაზე. ეს დღევანდელ სამყაროში ძალიან მნიშვნელოვანია. უსაფრთხოების განცდა კონდეს, შენ ენდობოდე შენ გარშემო ადამიანებს, ცნობის მოყვარე რო შეკითხვა დასვა, შენ მიიღო დახმარება, შენ გაუწიო სხვას დახმარება. ეს ყალიბდება ზუსტად 11 წლამდე. ამიტომ მნიშვნელოვანი გავითვალისწინოთ ჩვენ ბავშვის განვითარების, როგორც აზროვნების, ასევე ემოციური განვითარების თავისებურებები 12 წლამდე. აქ ფუნდამენტი აქ იყრება. ამ სტადიის საფრთხე არასრულფასოვნების ან არაკომპეტენტურობის შესაძლო გაჩენაში იმალება. თუ ბავშვს ეჭვი ეპარება თანატოლებს შორის საკუთარ შესაძლებლობებსა და სტატუსში, ამას შეუძლია მასში სწავლის გაგრძელების სურვილი მოკლას. ხოლო თუ ბავშვი წახალისებული, რეალიზებული და მოტივირებულია, მას შრომის მოყვარეობა უვითარდება. ბავშვის ეგოიდენტურობა ახლა ასე გამოითქმის. მე ვარ ის, რაც ვისწავლე. ადამიანის ცხოვრებაში ერთ-ერთი ყველაზე რთული პერიოდი 11-12 წლიდან იწყება და დაახლოებით 19-20 წლამდე გრძელდება. ამ ეტაპს ჩვენ გარდატეხის ასაკს უწოდებთ. ამ დროს მოზარდების ფსიქიკაში მნიშვნელოვანი ცვლილებები მიმდინარეობს. მათ ახალ გამოწვევებთან უწევთ გამკლავება. ეს სწორედ ის პერიოდია, როდესაც მოზარდები არ ყვევენ. რას სურთ, ვინ არიან და საით მიდიან. ეს არის ყველა წინამორბედ სტადიაზე განვლილი კრიზისებისა და გამოცდილების შედეგი. ეს არის პროტესტისა და თვითდამკვიდრების ასაკი. პერიოდი, როდესაც მეგობრების აზრი უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე მშობლების. გარდატეხის ან პუბერტატის ასაკი ადამიანის ფსიქოსოციალური განვითარების უმნიშვნელოვანეს პერიოდად ითვლება. საწყისი ფაზა ხასიათდება ორგანიზმში ბიოქიმიური და ფიზიოლოგიური ცვლილებებით. 12, 13, 14 წლის ასაკში, ზოგიერთ შემთხვევაში 11 წლის ასაკში ხდება რაღაცა, რის გამოც ბავშვი კარდინალურად იცვლება. დაუჯერებელი გახდა და აღარ უნდა მითხრას სად მიდის, არ უნდა მომიყვეს დღის მანძილზე რას აკეთებდა, ვის შეხვდა, რაზე ისაუბრეს, შევამჩნიერო დაიწყო თავის ოთახში ჩაკეტვა. მათთვის სამყარო არის ან ბნელი, ან მთელი, ან შავი, ან თეთრი, ან ძალიან ბოროტი, ან ძალიან კეთილი. გარდატეხის ასაკში იწყება მეორადი სასქესო ორგანოების წარმოქმნა. ორგანიზმში მნიშვნელოვანი ჰორმონალური ძვრები მიმდინარეობს. აქტუალური ხდება სასიყვარულო ურთიერთობები. მოზარდი უკვე აღარაა ბავშვი, მაგრამ ჯერ არც ზრდასრულად ითვლება. ის იწყებს საკუთარი თავის ძებნას. გამოვიწყე. ჯერ ზენიტისთვის არ მიგვიღწევია. რაღაც დამწყები ბენდი ვართ ესე ვთქვათ. ჯერ სახელიც არ გვაქვს. ხმით ჩვენსაც ანუ როგორც ასეთი ჟანრი და რაღაც ჩარჩოები არ აქვს. ახლა მათთვის მნიშვნელოვანი საკუთარ თავზე დაგროვილი ცოდნის თავმოყრა და პირადი იდენტობის ინტეგრირებაა. ფიქრობენ, რომ არიან ძალიან გამორჩეულები და განსაკუთრებულები და მას შემდეგ რაც აღმოაჩენენ, რომ ესე არ არის, აქვთ გარკვეული იმედგაცრუება და სურვილი იმისა, რომ მოზარდი იყოს აღიარებული და ვერ პოვებს ამას ოჯახში, შემდეგ გადის ოჯახიდან და ცდილობს ამ ადგილის დამკვიდრებას სკოლაში, უბანში და ეს შეიძლება მოხდეს ძალადობის ხარჯზეც. რაღაცას უგეკითხებთ, ხო? ახალგაზრდა, რომელიც შინაგან ფიზიოლოგიურ ევოლუციას განიცდის, ცდილობს გააძლიეროს თავისი სოციალური როლი. ისინი ფიქრობენ, რომ ისინი უკვე დამოუკიდებელი ადამიანები არიან და მათ აბსოლუტური თავისუფლება ჭირდება. მშობლისთვის ძალიან რთულია, ჩემთვისაც ძალიან რთული იყო ხოლმე, იმიტომ რომ წარმოიდგინეთ სდი ბავშვს, ის რაღაცნაირად გემორჩილება, შენს ფორმაში ცხოვრობს, ასე ვთქვათ, იმ ოჯახურ, ასე ვთქვათ, ყალიბში, რომელიც შექმნილია შენ ოჯახში. და უცებ ხდება, უცებ ატყობ, რომ ეს ყველაფერი ინგრევა და ეს ბავშვი, რომელსაც შენი უყურებ ისევ როგორც ბავშვს, გამოდის ამ წესრიგიდან და იწყებს აბსოლუტურად სხვა ორბიტებზე მოძრაობას. ზოგჯერ ზედმეტად აქცევენ ყურადღებას საკუთარ გარეგნობას. ხშირად უსამართლოდ უკმაყოფილონიც არიან.
ბევრს ფიქრობენ იმაზე, თუ როგორ გამოიყურებიან სხვების თვალში. ზოგჯერ მკვეთრად იცვლიან იმიჯსაც. თითქოს და ლოზუნგი უკავია, რომ დამინახეთ, მე უფრო დამოუკიდებელი გავხდი. თინეიჯერობის საწყის ეტაპზე, როდესაც მომინდა, რომ გამოვსულიყავი ჩვეულებრივი სტილიდან, მეც უმეტესწილად ეგრეთ წოდებული კლეჩატის აროჭკები, ვიწრო შარვლები, დახეული, სკეიჩუზები და ასე შემდეგ. ჩემთვის იმდანად ორგანულია უკვე თუნდაც ის რაც მაცვია, თუნდაც როგორ დავდივარ ვლაპარაკობ, ჩემთვის ეს პროტესტის გამოხატვის ხერხი არ არის. მომწიფების ასაკში მოზარდს ეცვლება ხედვა სამყაროს მიმართ. იწყებს ახალი გზების ძებნას და განსხვავებულად აზროვნებას. ადრე დავდიოდ ბალეტზე, თუმცა რაღაც აღარ მომეწონა და გადავწყვიტე ქართულ ცეკვას სიარული. ასე სკოლაში მეგობრები და ჩაცმულობის მხრითაც შემეცვალა უკვე გემოვნება. ამ პერიოდში მნიშვნელოვანი ადამიანს ჩამოუყალიბდეს საკუთარი თავის იდენტობა, რისი საფუძველიც ბავშვობაში იღრება. თუ მოზარდი საკუთარი ემოციების გადატანას ხელოვნების, სპორტის ან მეცნიერების რომელიმე დარგში მოახდენს, არის ალბათობა, რომ მისთვის გარდატეხის ასაკმა დიდი პროტესტების გარეშე ჩაიაროს. მშობელი უნდა გახდეს უფრო და უფრო მხარდამჭერი. მხარდამჭერი იმ თვალსაზრისით, რომ ბავშვს არ უნდა გაუჩნდეს სურვილი რაღაცეების დამალვის. მე მოგისმენ, შემოგთავაზებ ჩემს გარკვეულ მოსაზრებებს, ჩემ გამოცდილებაზე დაყრდნობით, მაგრამ არ გაიძულებ მაინც და მაინც მიიღო ჩემი გადაწყვეტილება. მშობელი მაკონტროლებლიდან სასურველია გადავიდეს მხარდამჭერის პოზიციაზე და უპირობო სიყვარული შესთავაზოს შვილს. საკმაოდ რთულია მშობლის პოზიციიდან, რომ რაღაცებზე ან თვალი დახუჭო, ან უფრო გრილად შეხვდე, ან დაელოდო რაღაც უნარების განვითარებას და გინდა რომ იმ წუთში ჩაერიო როგორც მშობელს და უშუალოდ ან შენიშვნა მიცე, ან რაღაც მოუწოდო, ან მიუთითო, რაზეც ამ ასაკში ძალიან მტკივნეულად რეაგირებენ ხოლმე ბავშვები. ჯიუტი ვარ ხოლმე და რამოდენიმეჯერ დამიძახი მაინც არ მისმის. ასევე პირადი იდენტობის განვითარებაზე დიდ გავლენას ახდენენ სოციალური ჯგუფები, რომლებთანაც მოზარდი თვით იდენტიფიცირებას ახდენს. თუმცა ეგოიდენტობა მთელი ცხოვრების ბრძოლაა. ადამიანი მუდმივად ვითარდება. გარდატეხის ასაკის დასრულება ხშირ შემთხვევაში რასთან არის დაკავშირებული, რომ მე აღმოვაჩინე, ვინ ვარ, რა მინდა და როგორ მინდა, რომ მივაღწიო ჩემთვის სასურველს. თუ მე ამ კითხვებზე პასუხის გაცემა 16, 17, 18 წლის ასაკში ვერ შევძელი, ეს გრძელდება მანამ სანამ ამ კითხვებზე პასუხს არ გავცემ. სიჭაბუკის კრიზისიდან წარმატებით გამოსვლის დადებითი შედეგი არის ერთგულება, რაც თავის მხრივ იდენტობის ქვაკუთხედია. ამ სიუჟეტზე მუშაობისას საკმაოდ ბევრ თინეიჯერს შევხვდი. მინდა აღნიშნო, რომ ეს არის თავისუფალი, დამოუკიდებელი, ლაღი და იმედის მომცემი თაობა. ასე რომ მშობლებო, ნუ შეშფოთებით თუ ერთ დღესაც აღმოაჩენთ, რომ თქვენმა შვილებმა თმები ლურჯად შეიღებოს ან სულად გადაიპარსეს. ნურც გახრეტილი ცხვირიან წარბი შეგაშფოთებთ. გახსოვდეთ, რომ ეს მათი ცხოვრებაა და მათ აქვთ უფლება გააკეთონ თავისუფალი არჩევანი.